ბათუმში თეატრის აღდგენა ეს არის ძალიან დიდი მოვლენა. ეს არის ის, რაც უნდა მოხდეს ყველა რეგიონში და რაც უკვე ხდება რეგიონებში. თეატრის დაბრუნება რეგიონში მნიშვნელოვანი არის ადგილობრივ საზოგადოებისთვის, მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ ხალხი დაბრუნდეს რეგიონში. კულტურის გარეშე რეგიონის განვითარება არ არსებობს, მეტი კულტურა რეგიონში და ეს იწყება თეატრით. და არ დაგვევიწყდეს, რომ თეატრი იყო ყველგან და ყოველთვის ჩვენი ეროვნული აღორძინების საწინდარი და დღესეც ასე არის, სადაც თეატრი ცოცხალია, საქართველოს ცოცხალია.